ფაქციის მონაწილეობის ჩამცელება თანდათან უარესდება. განსაკუთრებით იმ ხუთი ადამიანის, რომელიც შიმშილებს, პირამოკეილები ზიან. ძალიან დამძიმებულია მათი მდგომარეობა. გასაგებია, მაინტერესებს თქვენ როგორ აღიქვით პრემიერის გუშინდელი განცხადება. მან თქვა, რომ ათობით ათასი ლარის კომპენსაცია უკვე აქვთ მიღებულიო და ჯორჯიან მანგანესმა უნდა აწარმოოს მათთან მოლაპარაკებაო. დღე ჩვენ გავაკეთეთ ჩვენი მიმართვა პრემიერისა და პარლამენტის თავმჯდომარის მიმართ, რომ არ შეიძლება ესეთი რაღაც. 4 დღეა აქვს ივართ, უკვე მე-4 დღე მიდით. არ ჩამოსულა არცერთი წარმომადგენელი მაგათიანა ზეპირი გადაწყვეტილებები აქვს მიღებული მარტო ერთი მხარის დამოკიდებულები ჩვენი აზრი არ გაუგია ჩვენ მოვითხოვთ იმას რომ მოვიდო დავილაპარაკოთ და შევიჯერდეთ ერთ რამეზე შეიძლება მართლა დამნაშავეები ვართ მაგრამ ჩვენ დამნაშავეები არ ვართ ჩვენ ვითხოვთ ყველაფერს იმას რაც რეალურად გვეკუთვნის მაგრამ არ ჩანს არ ცენტრალური ხელისუფლებიდან არ სახალხო დამცველი არავინ ცენტრალ არ მოსულა და არ უკითხია რისთვის გავართ რას ვაპროტესტებ რატო ვართ აქ საერთო ჩამოსულები ბატონ ნიკოლოზ არ სახალხო დამცველის აპარატიდან არავინ არ გამოჩენილა რაც თბილისში ხართ არავინ ჩვენთან არავინ არ მოსულა რაც თბილისში ვართ არცეთი წარმომადგენელი არ მოსულა პარლამენტიდან და საერთო მთავრობიდან აი რადგან არ ვითხოვთ რაღაც შეუძლებელი ჩვენ ვითხოვთ შეხვედრა ჩამოვიდნენ ითამაშეს შუამავლის როლი დავსწრეთ პირდაპირ ეთერში და დავილაპარაკოთ კომპანიის წარმომადგენელი მთავრობა და სახალხო დამცველი და ის მისთვის დავირჩიეთ მისთვის უკეთ ხელფასო ჩვენი ინტერესები დაიცან ხო ჩვენ არ ვითხოვთ ჩვენ ინტერესებს სიმართლე დაიცან ჩემი უფლებები უნდა იყოს დაცული მე ხო ამ ქვეყნის მოქალაქე ვარ არა სამწუხარო ასე არ არის რა ვიცი მე ეს გონია რომ ამ ქვეყნის მოქალაქე არავა. ბატონო ნიკოლოზ, რადგან აი მთავრობის პოზიცია, მათ შორის სამთავრობო პროპაგანდაც დგას იმაზე, რომ თითქოს მიიღეს შუქრუთელებმა კომპენსაციები, გვითხარით აი რა რეალობა არის ამ მიმართულებით? თქვენ რა იცით? თქვენი პირადი ისტორია როგორია? გეტყვით ახლა ყველაფერს მოგახსენებთ 2021 წელს გაფორმდა მემორანდუმი მოსახლეობასა და კომპანიას შორის. რამოდენიმე ადამიანს რაღაც თანხები დაურიცხეს, რამოდენიმეს მეორებ დაურიცხეს როგორც აი ავანსი, კომპენსაციის ავანსი. ესეთი პირით და რაღაც ეგენი თვლია რომ ყველას პირადად მე შეგიძლია გადაამოწმოთ ჩემი ისტორია, ერთი კაპიკი არ მაქვს საერთოდ აღებული არტაიდან. და თუ ვინმეს მიცეს ეთქობა ეკუთვნოდა ხო რომ მიცეს აბა ისე ყვილი არავინ არავის არ მიცევდა თუ არა მაგის გამოძიება მე არ შემიძლია ეგ არის თავრობის და რა ვიცი ყველა იმის გამოიძიე თუ არასწორად აქვს დაცემული თანხები ეს ხო ჩვენი დანაშაული არ არის აი თქვენი ვითხოვ ჩვენსაც ჩვენ არ ვითხოვ თქვენი საუბრის პარალელურად ვადევნებთ თვალს რა ხდება სოფლებში. აი გითხარით თქვენი პირადი ისტორია, თქვენი მეზობლების რა ტიპის დაზიანებებზია საუბარი, როგორ შეიცვალა თქვენი ცხოვრება აი ამ დაზიანებებზია. კარგით მოგახსენებ, დაზიანებულია სახლები. დაზიანებულია საკარმიდამო მიწის ნაკვეთები. რეალურად ცხოვრება შეუძლებელია. შეიძლება სახლი დანგრეული არ იყოს, მაგრამ აი შენი მეზობელი ინგრევა. კი ბატონო, საფრთხეს წარმოადგენს თქვენი უსაფრთხოებისთვის და სიცოცხლისთვის. სოფელში ცხოვრება სხვას. კი ბატონო, საჩისია ყველაფრისათვის. სოფელში ცხოვრება რადგანა თუ მიწის ნაკვეთი არ გაქვს, არაფერი არ გაქვს, მაგრამ რისთვის ცხოვრობ სოფელში? აღარც საძოვარი დარჩა, აღარც წე დარჩა, აღარც მიწის ნაკვეთი, არაფერი ჩვენ აღარ გაქვს ფაქტიურად. დაგვინგრია, სახლები დაბზარულია, რა დრო ჩავარდება, არავინ არ იცის. რეალური ფაქტი ეს არის ჩვენი სოფლი. ბატონ ნიკოლოზ, თქვენ რითი ხსნით იმას, რომ ხელისუფლებას არ აქვს სურვილი ჩაერთოს ამ პროცესში? მინიმუმ მოგისმინოთ და გაიგოს რა არის თქვენი არგუმენტები. მე ვერ ვიტყვი და პირადად ვერ დავანაშაულებ იმაში, რატომ არა, ეს ფაქტი არ შემიძლია, მაგრამ ფაქტი ის არის, რომ არ აქვს ერთი ადამიანი არ გამოსულა კომუნიკაციაზე ჩვენთან. ჩვენ ხوار ვითხოვ ჩამოდი სახლში მომაკითხე და იქ იქით აგერ ვართ პარლამენტის პირებთან ჩვენ კაცი ჩამიები არ ვართ ჩვენ შეგვიძლია დაველაპარაკოთ ნებისმიერ ადამიანს
ერთი ადამიანი არ მოსულა და არ უკითხია. ქართული ოცნების დეპუტატები დანაც არავინ არ გამოჩენილა, არიან ხოლმე პარლამენტში ბოლო დღეების განმავლობაში. არა, ჩეული დეპუტატი, რომელიც აღირჩიეთ მაჟორიტარად, არ უკითხია საერთო ჩვენი ბედი. ვინ არის პატრონ ნიკოლოზ რო შევახსენოთ მაყურებელს? ვერ გავიგე? ვინ არის ეს დეპუტატი, აი რომლის მიმართაც თქვენ განსაკუთრებული, ასე ვთქვათ, კითხვები გაქვთ, რატომ არ ერთვება პროცესში? პატა კვიზინაძე. დიახ. პატა კვიზინაძე. იცით ზოგადად მისი პოზიცია თქვენ პროტესტთან დაკავშირებით? მესმის არ მოსულა, მაგრამ რაღაც ეტაპზე თუ დააფიქსირა, როგორ უყურებს ზოგადად თქვენ პროტესტს? მითუმეტეს მიიღო ძალიან მძიმე ფორმები, ხომ, პირის ამოკერვა და შიმშილობა. იძულებული გახდნენ, რომ ამ ზომებისთვის მიიღოთ. დიახ. ეს გადაწყვეტილება მიიღეს ამისთვის და დღესაც ძალიან ცუდგომარეობაში არიან ბიჭები და არ აპირებენ თავის დანებებას. სიცოცხლის ბოლო წეთამდე ასეთ აპირებენ ცხოვრებას და ხვები შემოუერთებიან აპირებენ შემოერთებას და რა ვიცით რა იქნება. მაინდამაინც ფატალური შედეგი ხო არ უნდა დასრულდეს ყველაფერი. ხო შეიძლება რომ ვიღაცა გამოვიდეს კონტაქტზე, დავილაპარაკო, დავსხდე. ადამიანები ვართ ჩვენ, ჩვენ თქვა ჩვენი უფლებები. არავინ არ მოდის სამწუხაროდ და არ გვეკითხება ჩვენ გასაჭირს არავინ თვითონ არ მე. აი ეს გაუგონარი, გაუგებარი შეზღუდვა კარვებზე, პლედებზე ისევ ვრცელდება. არ გაქვთ საშუალება რომ იქ მიიტანოთ კარვები? არავით არის საშუალება, არა გვაქვს არც კარვის გაშლის საშუალება და კიბერზე დასწრომასაც გვიშლიან უკვე ახალი კანონიაო და კიბერზე და თუნდაცლებით დაბილდა კიბერზე ზივარ და ბეტონზე ძინავს ვიდეო. ძალიან ცუდი მდგომარეობა. ორშაბათს ელოდებით ხალხს სოლიდარობის აქციაზე, ხომ? აი გვითხარით რა გეგმები გვაქვთ ხელისუფლება აშკარად ახლა ასე ჩანს რომ არაპირებს რაიმე რეაგირება ჰქონდეს თქვენს პროტესტს. ამ აქციას ის აზრი აქვს რომ ჩვენ ხალხს დავანახეთ ყველას რომ რა არის ეს დემოკრატია, ჩვენი უფლებების დაცვისთვის ვიბრძვით და ვისაც სურვილი აქვს ორშაბათ 19 საათზე ყველას ველოდებით. მათ შორის აპირებ საუბარს გეგმებთან დაკავშირებითაც. რა? არის თქვენი ის. გეგმებთან დაკავშირებით თუ აპირებთ საუბარს, იმიტომ რომ ასე ჩანს რომ ხელისუფლება აი არაპირებს არც კომუნიკაციას და არც თქვენი მოთხოვნების დაკმაყოფილებას. ხო, არის გეგმები რომ უფრო დაიძაბება, გაუარესება მდგომარეობა. მაგრამ ჯერჯერობით ეს ჩვენ არ გვინდა, ყველაზე მას ხმარობთ იმისთვის, რომ ეს არ მოხდეს. და იქნებ, რა ვიცი, გამოიჩინონ კეთილინება და შევხვდეთ, მოხდეს კომუნიკაცია ჩვენსა და ცენტრალურ ხელისუფლებას შორის. კეთილი გასაგებია, მოკლედ მოქალაქეებს, ვისაც აქვთ სურვილი, რომ სოლიდარობა გამოხატონ თქვენს მიმართ, ორშაბათს ელოდებით 7 საათზე პარლამენტის წინ. კი. კეთილი, გასაგებია. დიდი მადლობა.